რასაკეთებს მაჟორიტარი დეპუტატი პარლამენტში? მე არ მესმის ასეთი საქმე. არ მესმის. არიცით? არა. მე არ ვიცი, აქაური არ ვარ. ბორჯომში. ბორჯომში რასაკეთებს მაჟორიტარი? არ ვიცი. ჩვენ ფასე აიღებს მაგდან შორცა ვარ. თქვენი აზრით რო გითხრათ, თქვენი აზრით რასაკეთებს პარლამენტში მაჟორიტარი დეპუტატი? ხალხის თუ არაფერი არ არის, ეგ არის. ეგ დეპუტატები არ ვიცი ვინ როგორ სად მუშაობენ, რა საკეთებენ, ეგ არ ვიცი. ვინ არის დეპუტატი პარლამენტში ჩვენი მაჟორიტარი ახალციხის? ახლა არ ვიცი. ვინ ვინ გითხრა ჩვენ ვინ არის რა უნდა მოვიდეს ნახოთ როგორია რა არის სახელი სახელი წოდეთ გიჩინო არ მოდიან ას არაფერი არ ვიცი არაფერი იმდენი რომ დიდი თანამდებობა არ მაქვს არც ვიცი თუ სად რა ხდება და რასაკეთებს დეპუტატი ვინ არის მაჟორიტარი დეპუტატი ახლა ახალციხის პარლამენტში იცით ვიცოდი ახლა დაიცათ აი თამარი და მერვეთ არ არა ვარ ხა ჯავახეთის ინტერესებს იცავს. აი რა არის ეს ინტერესები რას იცავს? ნუ რა ვიცი, რაც პრობლემებია თქვა თან რაიმე საკითხები, რაც პარლამენტმა უნდა იცოდეს სამცხე ჯავახეთის შესახებ. ანუ ინფორმაციას. ინფორმაცია კი ერთგვარი ხიდია პარლამენტსა და რეგიონს შორის. აი ახლა ვინც არის ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი, რა საკეთებს თქვენი აზრით? ვაჟა ჩიტაშვილია, როგორც ვიცი და არ ვიცი, ალბათ მნიშვნელოვანი ინფორმაციებს, რაც საჭიროა, რომ პარლამენტმა იცოდეს სამცხე ჯავახეთის შესახებ, ჩააქვს პარლამენტამდე. რა საკეთებს ნაკლებად უგრძნობთ, მაგრამ ეს უფრო ღრმად ჩახედულმა ადამიანებმა ალბათ უკეთ იციან. უნდა გააკეთოს ის, რა პირობითაც და რა პროგრამითაც მოვიდა და საზოგადოება მას ხმა მისცა. მაგრამ რა ვიცი, ნაკლებად იგრძნობა რატომ ხა სასე. აი როგორ უნდა იგრძნოთ თქვენი აზრით მაჟორიტარი? ზრუნვა რაიონზე. როგორ არ უნდა იგრძნობოდეს? რამდენი რამეა გასაკეთებელი და არ კეთდება. ერთი და ორი წელი შეიძლება ვერაფერი გაკეთდეს, მაგრამ შეხვედრები ხომ უნდა მოაწყოს მაინც საზოგადოებასთან, ვინც ხმა მისცა. მე გუკეთესად ეწოდინება თვითონ შესაბამისად. მე როგორ ფიქრობ? ой, მე არ ვიცი არაფერ ბოდიში და რა ვიცი, რასაკეთებს? უნდა მიხედოს ხალხსა, უნდა გააკეთოს. რას გულისხმობ ხალხის მიხედვაში? რა ვიცი, რაღაც 1000 რამეა გასაკეთებელი ხალხისთვის, რა ვიცი. სხვა რა უნდა გააკეთოს? აი თქვენი აზრი გვაინტერესებს, ეხლა ვინ არის? საცხოვრებელი ახალციხში ცხოვრობს? არა, ადიგენში. ვინ არის ადიგენის მაჟორიტარი დეპუტატი? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. არ მოდის თქვენთან არ გხვდებათ? არა. რას უნდა აკეთებდეს მაშინ თქვენი აზრით? დეპუტატი პარლამენტში. რა ვიცი, ხალხის სასაკეთო რაღაც უნდა გააკეთოს, რა ვიცი. რა არის ეს რაღაც? მთავრობაში, რა ვიცი, ხალხისთვის რაც სასაკეთოა ის რა უნდა გააკეთოს, მე რა ვიცი. მე არ ვიცი, შვილო, მაგის ის აზრზე არა ვარ, რა ვიცი. რა რას უნდა აკეთებდეს დეპუტატი პარლამენტში? ყველაფერ კაი შეკეთებს. რას გულისხმობ?